უფასო მშობიარობისა და საკეისროს პროგრამის ამოქმედებიდან ჯანდაცვის სამინისტრო შედეგებს აჯამებს. ბოლო ერთი წლის განმავლობაში სახელმწიფომ 2200 შემთხვევა დააფინანსა, აქედან 61% ფიზიოლოგიური იყო. სამედიცინო საზოგადოება ფიქრობს, რომ გატარებული ცვლილებები საკეისრო კვეთაზე მოთხოვნას შეამცირებს. ნანუკა მუხათგვერდელი მეოთხე შვილის დედა გახდა. სახელმწიფოს ახალი პროგრამის შესახებ ბოლო ვიზიტისას შეიტყო და ამბობს, რომ ეს მისთვის მოულოდნელი, თუმცა სასიხარულო იყო. ოჯახს თავიდანვე არჩევანი ბუნებრივი გზით მშობიერობაზე ჰქონდა გაკეთებული. მუცლად ყოფნისას კი შვილის ადგილმდებარეობამ პალატა, ექიმი, გაუტკივარება და ყველა სხვა სერვისი, რომელიც მშობიერობას უკავშირდებოდა, დედამ და შვილმა უფასოდ მიიღეს. ბატონი ალექსანდრე დაიბადა 11 დეკემბერს. დაფინანსების შესახებ კონსულტაციების პერიოდში არ მქონდა არანაირი ინფორმაცია. ჩემამდე მოვიდა 15 ნოემბრიდან, რომ გამოცხად და აი იმ პერიოდიდან. ყველა ორსულისთვის ძალიან სასიხარულო ამბავია. შობიერობაზე ფინანსური პასუხისმგებლობა სახელმწიფომ ერთითვის წინ აიღო. ცვლილება სამედიცინო დაწესებულებების დიაგნოსთან შეჭიდული სისტემის გაფართოების შედეგად განხორციელდა. გათანაბრდა მშობიერობისა და საკეისრო კვეთის მომსახურების ტარიფიც. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართულ ყველა სამედიცინო დაწესებულებაში მომსახურების ღირებულება 1222 ლარით განისაზღვრა. უწყებაში ამბობენ, რომ პირველადი შედეგები უკვე აქვთ. პროგრამის ერთ-ერთ მიზანს საკეისრო კვეთის მოტივაციის შემცირება წარმოადგენს. გადაწყვეტილება სამომავლოდ ფიქრობთ აისახება საკეისრო კვეთების საერთო რაოდენობაზეც, თუმცა ეს არ ნიშნავს არც ერთ შემთხვევაში, რომ საჭიროების შემთხვევაში საკეისრო კვეთისგან უნდა მოხდეს თავის არიდება. ჩვენებით განსაზღვრული საკეისრო კვეთა ფინანსდება ამ დადგენილების ფარგლებში, თუმცა პაციენტი, რომელსაც არ აქვს აღნიშნული ჩვენებით საკეისრო კვეთის საჭიროება და მას სურს თავისი პირადი გადაწყვეტილება საკეისრო კვეთით მშობიერობის ჩატარება, შესაბამისად თავად არის უფლებამოსილი ერთჯერადად უარი განაცხადოს პროგრამის სარგებლობაზე და თავად დააფინანსოს აღნიშნული სამედიცინო მომსახურება. დაფინანსება მოიცავს არჩევითი ექიმის აყვანისა და გაუტკივარების საფასურს, ასევე მედიკამენტების კვებისა და პირდაპირ თუ არაპირდაპირ ხარჯს. დაფინანსება არ ვრცელდება მოთხოვნით საკეისრო კვეთასა და VIP პალატაზე. იმედის კლინიკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მათი შიდა პოლიტიკა ჩვენების გარეშე საკეისრო მშობიერობას ისედაც ეწინააღმდეგებოდა და ახლა ამ პროცესში ფსიქოლოგის ჩართვის გადაწყვეტილებაც მიიღეს. დიდი ნაბიჯია სახელმწიფოს მიერ გადადგმული დემოგრაფიული სიტუაციის გამოსასწორებლად. ერთი თვე გავიდა, გვიჭირდა ამ რელსებზე გადასვლა, იმიტომ რომ ამას დიდი შრომა უნდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი გამოვნახეთ ჩვენ ის რესურსები ძალები, რომ ამ დიაგნოზში მონაწილე, თქვათ, ორივე მხარე, კლინიკა, პაციენტი და სამედიცინო პერსონალი იყოს კმაყოფილი. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე რეფორმის მიზნად მაღალი ხარისხი სამედიცინო სერვისზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფას, პაციენტის თანაგადახდის შემცირებას, ჯანდაცვის სისტემის ეფექტიანობის გაზრდასა და საბიუჯეტო სახსრების ეფექტიან ხარჯვას ასახელებს. მშობიარობასთან დაკავშირებით დადგენილი ტარიფების მიხედვით ყველა ის სერვისი, რომელიც აქამდე ფინანსდებოდა და ხშირ შემთხვევაში პაციენტებს უწევდათ თანხის დამატება, შეყვანილია ტარიფში და ვფიქრობთ, რომ ძალიან დადებითი დინამიკა უნდა ქონდეს და დადებითი შედეგები თანაგადახდის ნაწილში. პროგრამის ამოქმედებიდან ერთი თვის განმავლობაში საქართველოში 2156 ბავშვი გაჩნდა, მათგან ფიზიოლოგიური გზით 61%, ხოლო საკეისრო კვეთით 39%. მომდევნო თვეებში უწყების მოლოდინია, რომ მშობიერობის სტატისტიკაზე გადაწყვეტილება დადებითად აისახება.